უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებმა უწყებათა შორისი სამეთაურო საშტაბო სწავლება ინფო 2017-ში მიიღეს მონაწილეობა. სწავლება ერთი კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა. მისი მიზანი სხვადასხვა სამთავრობო უწყებების წარმომადგენელთა ჩართულობით ჰიბრიდული ომის პირობებში საინფორმაციო ოპერაციების წარმოების პრინციპების და კოორდინაციის დახვეწა. კურსი საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ დახურა და მონაწილეებს სერტიფიკატებიც გადასცა. მემსახურები საქართველოს. ჩვენ კონსტატარმის თანამედროვე მსოფლიოში იცით რომ საფრთხეები იღებს ჰიბრიდული ომის ხასიათს და აქედან გამომდინარე ადეკვატური პასუხი დეზინფორმაციაზე, არასწორ ინფორმაციაზე, რომელიც მოწყვა ჯგუფებზეა გათვლილი, აუცილებელია უწყებათშორისი თანამშრომლობის გაძლიერება, რათა ყველამ ერთად შევძლოთ ამ დეზინფორმაციასთან ადეკვატური გამკლავება. მინდა ყველა უწყებას, რომელიც ამ სწავლებებში იყო ჩართული, მადლობა მოახსენო. ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების გამტკიცების საქმეში, თავდაცვის უნარიანობის ამაღლების საქმეში. საინტერესო სწავლება გაიმართა ვაზიანის სამხედრო ბაზაზე, თავდაცვის სამინისტროს გენერალური შტაბის ორგანიზებით. ერთი კვირის განმავლობაში სხვადასხვა უწყებები გავდიოდით წვრთნებს იმასთან დაკავშირებით, თუ ჰიბრიდული ომის პირობებში როგორ უნდა გავატაროთ ეფექტური ღონისძიებები კოორდინირებული საინფორმაციო ომის წარმოებისთვის.